გამარჯობა, ეს ჰეშტეგია საზოგადოებრივი მოუწყობლის საჯარის ტელევიზიის სოციალური მედია პროექტი, რომელსაც დღეს ერთობლივად გაუწყობთ ჩვენ, მახას რეხვიაშვილი და მაგდა მარვაშვილი. გამარჯობა. დღეს ჰეშტეგებს წარმოადგენთ, სანამ გადაცემას დავიწყებთ როგორც ყოველთვის. პირველი ჰეშტეგი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, იქნება აფგან მუხთარლის საქმე. 29 მაისს ორი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც აფგან მუხთარლი დღისით მზისით დედაქალაქიდან გაქრა და შემდგომ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე აღმოჩნდა. რა ხდება აფგან მუხთარლის საქმეში? მისი ადვოკატი არჩილ ჩოფიკაშვილი იქნება ჩვენი Skype სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ, თუ რა გზა განვლო ამ საქმემ და რას უნდა ველოდებოდეთ მომავალში. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ანთროპოლოგიის შესახებ, ვის და რას შეისწავლის ეს მეცნიერება და როგორ შეიძლება მისი საშუალებით სხვადასხვა სახის სტერეოტიპისა და წინასწარ განწყობის დამარცხება. ამ შესახებ ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. და ბოლოს ვისაუბრებთ ბიაფზე, ბათუმის საერთაშორისო კინოფესტივალზე, რომელიც მე-14-ად გამართება ამ ქალაქში 15-22 სექტემბერზე. სექტემბერს ჩვენი სტუმარი იქნება გიორგი გოგიბერიძე და მასთან ერთად უფრო დეტალურად გავივლით თემას, თუ რა, როგორ მოხდება ამ ფესტივალზე, რა სიახლეები გველოდება და ასე შემდეგ. ამ თემების შესახებ თქვენი კითხვები, მოსაზრებები შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს Facebook გვერდზე. ჩვენ კი ვიწყებთ საუბარს პირველი თემის შესახებ, რომელიც დაიწყო ზუსტად 2 წლის წინ 29 მაისს. და არჩილ ჩოფიკაშვილის შემოგვიერთება ჩვენ Skype-ით. აფგან მუხთარლის საქმეზე ჩვენ ბევრი საერთაშორისო გამოხმაურება ვნახეთ, მათ შორის სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიშშიც მოხვდა ეს. რამდენიმე ექსპერტი საერთოდ საქართველოს ქულის შემცირებას რეპორტიორების აზრებს გარეშეს ანგარიშში, როდესაც საქართველოს ქულა შეუმცირდა მართალია ერთი ადგილით დავწინავდით, მაგრამ მაინც სწორედ იმას უკავშირებენ, რომ შეიძლება ასეთი რაღაცები მოხდეს ქვეყანაში. 2015 წელს მან მეუღლესთან ერთად შეაფარა ჩვენს ქვეყანას თავი, იმიტომ რომ წავედ აკრიტიკებდა აზერბაიჯანის ხელისუფლებას და 2 წლის განმავლობაში ცხოვრობდა და მუშაობდა ჩვენს ქვეყანაში. 2017 წლის 29 მაისს კი თბილისიდან გაუჩინარდა. რა ეტაპზეა გამოძიება ამ ჯერად? ამ შესახებ გვესაუბრება არჩილ ჩოფიკაშვილი, აფგან მუხთარლის ადვოკატი. მოგესალმებით, ბატონო არჩილ. გამარჯობათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ისევ გვიწევ ძალიან მნიშვნელოვანი თემის შესახებ საუბარი. თუ შეიძლება, რომ გაგვაცნოთ რა ეტაპზეა აფგან მუხთარლის საქმე ახლა, იმიტომ რომ გავიდა 2 წელი და მე მგონი ესეც წინ წასული ეს საქმე ჯერჯერობით არ არის. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ 2 წელი გავიდა უკვე ამ დანაშაულიდან, რომელიც 2017 წლის 29 მაისს მოხდა და ქალაქის ცენტრიდან გაიტაცეს აზერბაიჯანელი ჟურნალისტი აფგან მუხთარლი, რომელიც მოგვიანებით აზერბაიჯანის ციხეში აღმოჩნდა. მიუხედავად ორწლიანი გამოძიებისა, როგორც ამას ჩვენი სამართალდამცავები ამბობენ, დღემდე ხელშესახები შედეგები გამოძიების მიერ არ არის მიღწეული და უფრო მეტიც პირველ სტადიაზე, როდესაც ამ ადამიანის ადგილსამყოფელი საერთოდ უცნობი იყო. ჩვენ პირველივე დღეებში ორგანიზაცია კონსტიტუციის 52 მოხმა, რომელიც ვიცავთ აფგანის ინტერესებს დღემდე, პირველი დღიდან მიმართეთ ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოს დროებით ღონისძიების გამოყენებაზე, რათა ამ ადამიანის სიცოცხლეს, ჩვენი აზრით და ჯანმრთელობას ემუქრებოდა საფრთხე. და სწორედ ჩვენი რეაგირების შედეგად დიდწილად ასე ვარაუდობთ ჩვენ, რომ მოხერხდა ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, გადარჩენა, ვინაიდან წარსულში იყო შემთხვევები, როდესაც აზერბაიჯანში მსგავსი ტიპის დაკავებები და მსგავსი, ასე ვთქვათ, აქტივისტების დაკავების შემთხვევაში ისინი გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვლებოდნენ ხოლმე პოლიციის დაწესებულებაში. დღემდე რაც მოხერხდა არის ის, რომ მისი სიცოცხლე არის შენარჩუნებული. ხემზე მოხერხდა ის, რომ ევროსასამართლოს მექანიზმები ჩვენ ძალიან აქტიურად გამოვიყენეთ კონსტიტუციის 52 მუხმა და პირველივე დღეებში მიმართეთ ევროსასამართლოს მოთხოვნით, რომ დაედგინა უფლებების დარღვევა და გამოსწორებული კომისი, ასე ვთქვათ, სამართლებრივი მდგომარეობა. და დღემდე შეიძლება ითქვას, რომ ევროსასამართლოს მექანიზმები არის ერთადერთი იმედი ამ ჟურნალისტისათვის და მისი უფლებების დარღვევის ფაქტზე ერთადერთი მოლოდინი გვაქვს, რომ ევროსასამართლო მიიღოს შესაბამის გადაწყვეტილება. ბატონო არჩილ, საქართველო განიხილება როგორც რეგიონში ერთ-ერთი დემოკრატიული სახელმწიფო, ერთ-ერთი არა, პრინციპში დიდი ხნის განმავლობაში განიხილებოდა როგორც დემოკრატიის კუნძული რეგიონში, და რა გავლენა შეიძლება მოახდინოს საქართველოს რეპუტაციაზე ამგვარმა მოვლენებმა, როდესაც ადამიანი დღისით მზისით მართლა გაქრა ქალაქიდან, მათ შორის ვიდეოებიც იყო ძალიან საინტერესო მისი გაქრობის ქალაქიდან. რა გავლენას ახდენს ეს ქვეყნის სახელზე ზოგადად და რა როლი აქვს სახელმწიფოს ამ პროცესში? რა თქმა უნდა, ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია, ძალიან სამწუხარო ფაქტია ქვეყნისათვის. ხა, რა თქმა უნდა,
ამ ადამიანისთვის ეს ძალიან ასე ვთქვათ პირველ რიგში ამ ადამიანისთვის, მაგრამ ზოგადად საქართველოსაც ეს ძალიან ცუდი ფაქტი, ვინაიდან ეს ადამიანი იყო აზერბაიჯანიდან ფაქტიურად გამოქცეული და თავს აფარებდა საქართველოს და ფაქტიურად ვერ მოხერხდა ის, რომ საქართველოსში ისი უფლებები ყოფილიყო დაცული და უფრო მეტიც ორწლიანი გამოძიების შემდეგაც კი ვერ მოხერხდა პასუხები გაცემოდა კითხვებს, თუ ვინ არიან გამტაცებლები, ან ელემენტარულად როგორ გაქრა ადამიანი ქალაქის ცენტრიდან, თბილისის ცენტრიდან და შემდგომ როგორ გაჩნდა ეს ადამიანი აზერბაიჯანის ციხეში. არის ძალიან სამწუხარო ფაქტები გამოძიების სტადიაზე, რაზეც მე თავდაპირველად ვაკეთებდი ამაზე საზოგადოების აქცენტს, გახსოვთ ალბათ თქვენ და ჩვენი ორგანიზაცია კონსტიტუცია 52 მიყვი, რომ ფაქტურად იკითხებოდა ასობით მოწმეები, ვისაც არანაირი ინფორმაცია დანაშაულის შესახებ არ ჰქონდა და ხდებოდა მოწმეების რაც შეიძლება მეტი მოწმის შეგროვება და შემდგომში ორი თვის გარკვეულობაში ამ საქმეს იძიებდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, მერე ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე საქმე გადაეცა პროკურატურას გამოსაცდელად და შემდგომში შინაგან საქმეთა მინისტრმა დაახლოებით ისეთ შინაარსის განცხადება გააკეთა, რომ ასობით მოწმეა დაკითხული და როგორ შეიძლება ქალაქის ცენტრიდან გაიტაცონ ადამიანი და დავკითხო დასობით მოწმე და არავინ არ იყოს თვითმხილველიო დაახლოებით ესეთ შინაარსში. ბატონო არჩილო, სწორედ ეს კითხვები ქონდათ დღეს თბილისში საზოგადოების მცირე ჯგუფს, რომელიც შეიკრიბნენ ჯერ პარლამენტთან, შემდეგ კანცელარიასთან და რომლებიც აპროტესტებდნენ იმას, რომ კითხვები ამ ეტაპსაც კი არ არის პასუხგაცემული. როგორ ფიქრობთ, მეტყველებს თუ არა ეს ფაქტი იმას, რომ საზოგადოებას დღემდე აინტერესებს, მიუხედავად იმისა, რომ დრო გავიდა, დღემდე აინტერესებს ეს საკითხი და დღემდე გულშემატკივრობს, ასე რომ ვთქვათ, სიმართლეს, თუ კი ვიმსჯელებთ მაგათაც სახელმწიფოს პოზიციაზე, როგორ შეიძლება ვთქვათ, დაფიქსირდეს ეს ორი განწყობა, ასე რომ ვთქვათ, სახელმწიფო ცალკე და საზოგადოების ცალკე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კითხვას გაეცეს პასუხი, თუ როგორ მოხდა მისი გატაცება, ვინ გაიტაცა, რატო გაიტაცა და რა გარემოებები უწოდ ამას. ეს არის გადამწყვეტი მნიშვნელობის, ვინაიდან ევროპის სასამართლოს აქვს მსგავსი ტიპის საქმეები განხორციელებული და პირდაპირ აკისრებს იქ სახელმწიფოს ვალდებულებას, რომ ეფექტურად გამოიძიოს ეს საქმეები, ესეთი ტიპის საქმეები. პერიმეტრზე, გატაცების პერიმეტრზე ძალიან საინტერესოა, რომ არც ერთი შინაგან საქმეთა სამინისტროს არც ერთი საფოთოლო კამერა არ მუშაობდა. მაშინ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ხაზის გადაკვეთის, უწყვეტი ხაზის გადაკვეთის შემთხვევაშიც კი 5 წუთიც არ ჭირდება, რომ ძღოლი დააჯარიმონ. როგორ შეიძლება ესეთ პირობებში ვინმე დაიჯეროს ის, რომ შემთხვევით დაემთხო ზუსტად ამ პერიოდში მთელი ვიდეო საფოთოლო კამერების გათიშვა. ასევე როგორ შეიძლება დაიჯეროს ვინმე ის, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ვიდეო ჩანაწერი, რაც კი იყო მოპოვებული გამოძიების მიერ, ეს ვიდეო ჩანაწერი საერთოდ აღარ გაიხსნა შემდგომში. და საერთოდ აღარ გახსნეს და მიზეზიც კი ვერ დადგინდა იმის, რატომ აღარ გაიხსნა ეს ვიდეო ჩანაწერი, სადაც ჩემი შეფასებით შესაძლოა სავარაუდო მოთვალთვალე ადამიანი ყოფილიყო ასახული, როდესაც ჟურნალისტი ბარათაშვილის მოედანზე ჯდება 6 ნომერ სამაშველო ტაქსი და მიემგზავრება სახლისაკენ. აი ძალიან კიდე იქ იყო ჟურნალისტების მიერ ჟურნალისტური გამოძიებაც ჩატარებული, რომ იქ ვიღაც ასე ვთქვათ პირები დადიოდნენ და ვიდეო საფოთოლო კამერებს შლიდნენ და კიდე არაერთი კითხვა რომელიც ბატონო არჩილო, თქვენ საუბრობთ იმ კითხვებზე, რომლებიც ამ საქმის ირგვლივ არსებობს და არსებობს ლეგიტიმურად შეიძლება, მაგრამ ახსენეთ ასევე ევროსასამართლო და ევროპული სტრუქტურები, მინდა გკითხოთ სხვადასხვა საერთაშორისო ანგარიშში მოხდა აფგან მუხთარლის საქმე, რა როლი აქვს ამ პროცესებში საერთაშორისო საზოგადოებას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ მართალია არ გვიხარი ახლა ამის თქმა, მაგრამ საქართველოს სახელმწიფო ასე თუ ისე უმოქმედოა ამ პროცესში და რა როლი აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებს და სამოქალაქო აქტივისტებს. მე უფრო მეტსაც გეტყვით, მე ბოლო პერიოდში ამ გატაცების შემდეგ, ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში არ მახსენდება არც ერთი საერთაშორისო ანგარიში ან მოხსენება ადამიანის უფლებებზე, სადაც ეს საქმე პრიორიტეტულად არ იყოს მითითებული. Human Rights Watch-ის ანგარიშები, Amnesty International-ის ანგარიშები, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშები და კიდე სხვა არაერთი შეფასება, სადაც ეს საქმე ყველგან არის ხაზგასმული, როგორც მნიშვნელოვანი, ვინაიდან ესაა უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც გატაცების საქმე არ არის გახსნილი იმ პირობებში, როდესაც ვიცით, სად არის გატაცებული და როდესაც გატაცებული დეტალურად
იძლევა ინფორმაციას თავისი თავის მიმართ განხორციელებული დანაშაულის თაობაზე. ეს ანგარიშები საქართველოს მიმართ რა თქმა უნდა არ არის კარგი და რა თქმა უნდა ზოგადად ქვეყნისათვის არ არის კარგი ის რომ ესე ჯერ მოხდა ზოგადად ესეთი დანაშაული და მერე კიდევ უფრო მეტი რომ ვერ გაიხსნა ესეთი დანაშაული და არ არის იდენტიფიცირებული კონკრეტული დანაშაული. დიახ, ბატონო არჩილ, ბოლო კითხვითაც მოგმართავთ. რას ველოდებით, როგორ ველოდებით მოვლენების განვითარებას და ასევე არ შემიძლია არ კითხოთ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის აფგანულ ხალხის ცოლის ლელა მუსტაფაევას შესახებ, რომელიც აქტიურად იბრძოდა თავისი მეუღლის უფლებების დასაცავად, როგორია მისი პოზიცია დღეს? დიახ. ლეილა მუსტაფაევა თავის ცირეწლოვან შვილთან ერთად, როგორც იცით თქვენ და საზოგადოებაც იცის, მესამე ქვეყანაში გავიდა, იქიდან გამომდინარე, რომ ის მიმართ ჰქონდა სავარაუდო თვალთვალს ადგილი და ეს ფაქტებიც ეფექტურად ვერ იყო გამოძიებული და არ იყო შესაბამისი რეაგირება ფაქტებზე მომხდარი და რა თქმა უნდა ლეილას კაპიტან ლეილას ბოლო პოზიცია არის ის, რომ მისი ერთადერთი იმედი არის საერთაშორისო მექანიზმების გამოყენება, ეს ისიც ასევე ჟურნალისტი არის და სამწუხაროა ის, რომ დღეს უკვე ორი წელი გახდა, რომ გამოგონებული ბრალდებით აფგან მუხტარი აზერბაიჯანის ციხეში იხდის სასჯელს და მას მისჯილი აქვს 6 წელი. ჩვენ იმეცვიტოთ და ძალისხმევას არ დავიშვებ, რომ ყველა სამართლებრივი ბერკეტი და მექანიზმი გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ამ ადამიანის დაბრუნებული უფლებები აღდგეს. და კიდე უფრო მეტი, ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანის საქმე, ეს არის ქვეყნის იმიჯის და ქვეყნის პრესტიჟის საქმე, რომ მომავალში ესეთი ფაქტი არ განმეორდეს და მომავალში ესეთი კითხვები არ დაისვა საქართველოს წინაშე, როგორი კითხვებიც და როგორი აქცენტებიც დაისვა ამ საქმეთ. ამიტომ ამ საქმის შედეგს ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ზოგადად ქვეყნისათვის და ქვეყანაში ადამიანის უფლებების. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ ამ საუბრისთვის. აფგან მუხტარლის ადვოკატი არჩილ ჩოფიკაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ამ კითხვებზე პასუხების გაცემა, იმიტომ რომ ეს საქმე ისახა საერთაშორისო ჟურნალისტიკურ საქმიანობაში და პრესის თავისუფლების ინდექსზე, ასევე დემოკრატიის ხარისხი ფასდებოდა ამ საქმის მიხედვით ჩვენი ქვეყნის, ასე რომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დროის განვლის შემდეგ მაინც იყოს ამ კითხვებზე პასუხები. ნამდვილად და აფგან მუხტარლის საქმე ალბათ თუ ის არ დასრულდება სამართლიანად იქნება ერთ-ერთი ყველაზე ცუდი სურათი თანამედროვე საქართველოს ისტორიაში და გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. უნდა გავაგრძელოთ საუბარი ანთროპოლოგიის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა აი ამ მეცნიერების განვითარებაში, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ სულ რამდენიმე დღის წინ პრეზენტაცია შედგა ძალიან მნიშვნელოვანი წიგნის, თომას ჰილანდ ერიქსენის წიგნის, რომელსაც ჰქვია მცირე ადგილები, ვრცელი საკითხები, ვინ არის თომას ჰილანდ ერიქსენი და რა როლი მიუძღვის მას ამ სფეროს განვითარებაში. ამის შესახებ გვესაუბრება წიგნის მთარგმნელი და თავად ანთროპოლოგი რუსლან ბარამიძე, რომელიც ჩვენი გადაცემის შემოგვიერთდით. ბატონო რუსლან, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით მადლობა მოწვევისათვის და ამ საკითხებს. წიგნის თარგმანისთვის, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ იმ ადამიანებისთვის, ვისაც აინტერესებს ეს სფერო, ძალიან დიდი ნაბიჯი გადაიდგა წინ, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ დავიწყოთ საუბარი თავად ამ დარგის შესახებ. რა ვიცით ჩვენ ანთროპოლოგიის შესახებ? რა არის თქვათ ყველაზე ესეთი გავრცელებული მითები ან სტერეოტიპები, რომელიც თქვათ ამ დარგს თანასდევს და რა როგორია რეალობა? გასაგები, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის და ამ საკითხისადმი ყურადღების მიქცევისათვის. ანთროპოლოგია როგორც დარგი საკმაოდ ხანგრძლივი ისტორია აქვს და ჩვენს ქვეყანაში, ასე ვთქვათ, მისი ძალიან ახლო ნათესავი დარგი ეთნოლოგია დიდი ხნის განმავლობაში წარმოდგენილი არის და თავისებური საკმაოდ კარგი ისტორიაც აქვს. ანთროპოლოგიას ცოტათი განსხვავებული ხედვა აქვს, თუმცა როგორც პრეზენტაციაზე თომას ჰილანდ ერიქსენმა აღნიშნა, დღეს იმენად რთულია იმის თქმა, თუ სადგად ის ზღვარი ერთ კონკრეტულ საკითხსა და მე როცა ჩვენ საკითხს ვსაუბრობთ, რომ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ეს მხოლოდ თვალსაზრისიან თეორიული ჩარჩოა. რატომ ანთროპოლოგია და რატომ უნდა ვიცოდეთ? იმიტომ რომ ანთროპოლოგიის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ორ მთავარ ნიშანს გამოყო. პირველი არის ის, რომ ის ჩვენ გვაძლევს საშუალებას გავიგოთ ჩვენი საზოგადოება და განსაკუთრებით კარგად მაშინ გავიგოთ, როცა ჩვენ სხვა საზოგადოებას ვიკვლევთ.
ეს არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი და მეორე მნიშვნელოვანი მომენტი ის არის, რომ ანთროპოლოგია ეს არის ხანგრძლივი კვლევა, როცა შენ ერთი და იგივე ადგილზე ხანგრძლივ დროს ატარებ და ცდილობ უფრო მეტი გაიგო ჩართული დაკვირვებით ან სხვა მიდგომების გამოყენებით. მაგალითისათვის, ჩვენ რო ვისაუბროთ, თქვა ანთროპოლოგი, როცა მუშაობს, თქვა კონგოში, იტურის ტყეში, მცხოვრე პიგმეებში, შეიძლება აკვირდებოდეს იმას, თუ როგორ ნადირობს ბავშვები ან როგორ ასწავლიან მშობლები, მაგრამ თავარი მიზანი რა არის? იტურის ტყეში პიგმეების თავარი მიზანი არის, რომ თავიანთი შვილები აღზარდონ ისეთივე იტურის ტომის პიგმეებად, როგორც ისინი არიან. ან ჩვენ მაგალითად პაკისტანში თუ შევისწავლით პუშტუნებს, აღმოვაჩენთ, რომ მათ ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს შორენაულთა საერთოდან და არახონათა საერთოდან, იმიტომ რომ მიწაზე ისინი არედავებიან. ჩვენ შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ნორვეგიაში ცოლი ქმარი საერთო სასაფლაოზე გვერდიგვერდ არის დასაფლავებული, მაშინ როცა ჩვენ საზოგადოებაში ასევე ნათესავები, ანუ გვარს უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება ამ შემთხვევაში. ჩვენ შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ჩრდილო ამერიკელ ინდოელებში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება დიდი რაოდენობით ფულის დახარჯვას იმისაც, რომ საკუთარი სოციალური კაპიტალი, ანუ იმას, რასაც ეძახიან გავლენა, პრესტიჟი წამოწიონ მეზობლებთან. ბატონო რუსხა, რას აღმოვაჩენ, როდესაც წავიკითხავთ თომას ელანდ ერიქსენის წიგნს, რომელიც ითარგმნა სულ ცოტა ხნის წინ, თუმცა დიდი ხანი მიმდინარეობდა, როგორც ვთქვით, ეს პროცესი. საინტერესოა ამ წიგნის შესახებ და თავად ავტორის შესახებ, უფრო ცალად რომ დავაუბროთ. აა, პრინციპში მოკლებული ვარ იმ სიამოვნებას, რომ მაღალი ხარისხის სამეცნიერო ლიტერატურა ითარგმნოს ხოლმე ქართულად, ზედა ჩემი უნივერსიტეტში სწავლის პერიოდშიც და შენ დროსაც სულ ინგლისური წყაროებით სარგებლობა გვიწევს და მართლა საინტერესო არის ეს წიგნი. როგორც ვთქვი, სპეციალური პროგრამის ფარგლებშიც არის დაბეჭდილი ეს წიგნი. კი, ყველაფერს ამ წიგნის ბედი გვიამბეთ, მოკლედ. კი ბატონო. ეს არის შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვი, პირველი ნაბიჯი ამ პროგრამის ფარგლებში, იმიტომ რომ როცა აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტრო გამოაცხადა უმაღლესი განათლების ხარდაჭერის პროგრამა, ერთ-ერთი ქვე პროგრამა იყო უცხოური ლიტერატურის თარგმნა. ეს იყო ერთ-ერთი პირველი განაცხადი, რომელიც იყო შესული. საკმაოდ დიდი ჯგუფი მუშაობდა ამ წიგნის, ასე ვთქვათ, საბოლოო ეტაპზე მომზადებისათვის, რითაც მე მინდა ყველას გადაუხადო მადლობა. ყველა პროექტის თანაწარმოდგენს, თანამთარგმნელს, ასევე ყველა რედაქტორს, ყველა იმ პირს, ვინც იყო ამ პროექტში ჩართული და ძალიან დიდი შრომა გასწია. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ბატონო თომასმა განაცხადა თანხმობა იმაზე, რომ მისი წიგნი გვეთარგმნა. თვითონ მიმართა შემდეგ გამოცემობა, საავტორო უფლებაზე ხელი შეგვიწყო და დაიწყეთ ეს პროცესი. ამასობაში დავამატებ, რომ ბატონი თომას ჰილანდ ერიქსენი არის ოსლოს უნივერსიტეტის პროფესორი, წლების განმავლობაში იყო ევროპის ანთროპოლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ასრულებდა ძალიან ბევრ ფუნქციას. მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მოტივი ამ წიგნის შერჩევისა იყო ის, რომ ამ სახელმძღვანელოთი ანთროპოლოგიას სწავლობენ არა მხოლოდ ოსლოში, თქვა ნორვეგიაში, არამედ დასავლეთ ევროპის ძალიან ბევრ უმაღლეს სასწავლებელში, რომაც ჩვენი ასე ვთქვათ ერთ-ერთი მოტივაცია, განაპირობა. ყველაზე მთავარი იყო წიგნის ენა. ეს არის მოტივირება. ეს არ არის მაინც და მაინც ბევრი თეორია, მაინც და მაინც ბევრი რაღაც საკითხები, ეს არის მოტივირება იმისათვის, რომ მკითხველს მიეცეს საშუალება დაფიქრდეს რაღაც ახალ თემებზე. გარეკანის ისტორიაც რომ გითხრა თუ შეიძლება, იმიტომ რომ ალიდან ინოს ხედავთ და მე მგონი შემთხვევით არ მოხდებოდა. ალიდან ინო ზუსტად შერჩეული იმით იყო, რომ გარეკანი ზუსტად ასახავს რა არის ანთროპოლოგია. მოგეხსენებათ, ალიდან ინო ეს არის ისტორია, რომელიც უკავშირდება ორი დიდგვაროვნის სიყვარულის ისტორიას, პირველი მსოფლიო ომის დროს, რომელიც აღწერილია აზერბაიჯანის მწერლის მიერ და რომელიც საკმაოდ ტრაგიკული ისტორიას აღწერს. რა, ანუ რა წარმოადგენს ანთროპოლოგისათვის ეს საკითხი? ეს არის თუ თქვათ რეალობა დაღვიქვამთ ამ ფაქტს და ასე თქვათ გავაანალიზებთ. ეს არის გენდერული ურთიერთობები, ეს არის პირველი მსოფლიო ომი. სხვადასხვა ეთნიკური. პლუს ეს შემდეგი საკითხი, სხვადასხვა ეთნიკური, ნაციონალიზმის პრობლემა, პირველი მსოფლიო ომი როგორც ნაციონალიზმის ერთ-ერთი ასე თქვათ გამოხატულება, იმიტომ რომ ეს ნაციონალიზმის აღზევებას მოყვა შემდგომი მეორე მსოფლიო ომიც. ასევე ჩვენ დავინახავთ, რომ ეს არის საკმაოდ თავისებური თანამედროვე ტიპის ძეგლი, რომელიც ასე ვთქვათ, საპირისპირო არის ტრადიციული მონუმენტური უძრავი ძეგლებისგან. ასევე ეს არის ტურიზმის ერთ-ერთი სიმბოლო, როგორც გლობალიზაციის ერთ-ერთი ნიშანი, განსხვავებით ტრადიციული ჩაკეტილი თემისგან. ეს არის ძეგლი, რომელიც განსხვავდება ბუნებრივი ძეგლისგან და სინამდვილეში ფაქტობრივად ანთროპოლოგი, როცა ველზე გადის და მუშაობას იწყებს, ხედავს აი ამ განსხვავებებს, რაც სპეციფიკური არის და შემდეგ ცდილობს ის ასახოს თავის კვლევაში. ბატონო, სა თქვენთან კიდევ გვაქვს რამდენიმე კითხვა, თუმცა სანამ გავაგზავნებ საუბარს, შეგვიძლია ნახოთ ინტერვიუ, რომელიც ჩავწერეთ ბატონო სახელმწიფო უნივერსიტეტში, ბატონო თომას ჰილანდ ერიქსენთან და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარს. ვიცით თუ არა, რას სწავლობენ ანთროპოლოგები და რატომ არის მათ მიერ მოპოვებული ცოდნა აუცილებელი უამრავი სტერეოტიპისა და წინასწარი განწყობის დასამარცხებლად. სწორედ იმისთვის, რომ ანთროპოლოგიას უკეთ გაუგოთ ქართული სამეცნიერო სივრცე, მნიშვნელოვან სიახლეს გვთავაზობს ოსლოს უნივერსიტეტის პროფესორის ანთროპოლოგ თომას ჰილანდ ერიქსენის ერთგვარი სახელმძღვანელო.
მცირე ადგილები ვრცელი საკითხების შესავალი სოციალურ და კულტურულ ანთროპოლოგიაში ჩვენს მშობლიურ ენაზე აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ითარგმნა. წიგნის პრეზენტაციას პროფესორი და ევროპის სოციალურ ანთროპოლოგთა ასოციაციის ყოფილი პრეზიდენტი თომას ილან ერიქსენი თავად ესწრებოდა. შეხვედრის შემდეგ ინტერვიუ, რა თქმა უნდა, ანთროპოლოგიისა და თანამედროვე სამყაროში მისი საჭიროების შესახებ ჩავწერეთ. Როგორ ფიქრობთ, რატომ და ვისთვის არის მნიშვნელოვანი ანთროპოლოგიის საბაზისო ცოდნა? მე ვფიქრობ, რომ ანთროპოლოგიის მცირე დოზა მაინც ყველა ჩვენგანის ცხოვრებაში უნდა იყოს. ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ ანთროპოლოგია უნივერსიტეტში ვისწავლოთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ვიყოთ ცნობის მოყვარეები და გავიგოთ, რა ხდება ჩვენს ირგვლივ. ასე აღმოვაჩენთ, რომ განსხვავებულობის მიუხედავად ყველანი ერთი კაცობრიობის ნაწილი ვართ და დღის ბოლოს იმაზეც დავფიქრდებით, რომ იქნებ სინამდვილეში სულაც არ ვართ ისეთი განსხვავებულები, როგორიც გგონია. ანთროპოლოგია კულტურული და სოციოლოგიური მრავალფეროვნების შესწავლა, ამასთან ერთად კი იმის გააზრება, თუ რა გვაქცევს თითოეულ ჩვენგანს ადამიანად. ანთროპოლოგები ყოველთვის სვამენ კრიტიკულ კითხვებს. ეს კი ხშირ შემთხვევაში შეიძლება საფრთხეს გვიქმნიდეს, განსაკუთრებით ავტორიტარულ სახელმწიფოებში. რა არის ძირითადი განსხვავებები ან მსგავსებები ჟურნალისტიკასა და ანთროპოლოგიას შორის? მსგავსება ნამდვილად ბევრია. ორივე სფეროს წარმომადგენლები სვამენ კითხვებს. ვცდილობთ ვიპოვოთ სიმართლე. ვცდილობთ ვიპოვოთ ფაქტები, რომელიც საზოგადოებამ უყურადღებოდ დატოვა. თავარი განსხვავება ალბათ ჟურნალისტების სამუშაო დროის სიმცირეა. როდესაც 90-იან წლებში ბოსნიის ომის ეპიცენტრში ვიყავი, ჟურნალისტები წერდნენ და ამზადებდნენ სტატიებს, ინტერვიუებს, აკეთებდნენ ანალიზს და ეს ყველაფერი მეორე დღესვე იბეჭდებოდა. მაშინ, როდესაც ანთროპოლოგებს მიზეზების გასაანალიზებლად ერთი ან იქნებ ორი წელიც დასჭირდეთ და იმ დროისთვის, როდესაც მათი ნაშრომი ბოლოს და ბოლოს გამოქვეყნდება, შეიძლება ყველაფერი ძალიან გვიან იყოს. ქვენს წიგნში ოჯახის შესახებაც საუბრობთ. როგორ ფიქრობთ, პოპულარულია თუ არა ეცნება თანამედროვე საზოგადოებაში? ჩემს ნაშრომში, რომელსაც მულტიკულტურული საზოგადოებები ჰქვია, მე სწორედ ამ საკითხს ვიკვლევდი. სხვადასხვა კულტურის შესახებ უამრავ რამეს სწორედ ოჯახური ურთიერთობების მიხედვით გაიგებ. დღეს ბევრი რამ არის შეცვლილი. ადამიანები ოჯახებს ანგრევენ, თავიდან ქმნიან, იბრძვიან შვილების აღზრდის უფლებებისთვის. ყველაფერი იცვლება, თუმცა არც ისე რადიკალურად, როგორც ხალხს შეიძლება ექონოს. ოჯახი დღემდე რჩება საზოგადოების ყველაზე სტაბილურ ნაწილად. ჩვენ გვაქვს გეი ქორწინებები, გვყავს მარტოხელა დედები და მამები, ბავშვები, რომლებიც ორ სხვადასხვა სახლში იზრდებიან. ამ ყველაფერთან ერთად რჩება რაღაც, რაც ითვლება ნორმად, რაც ყველასთვის მისაღები შეიძლება აღმოჩნდეს. იქ სადაც მე ვცხოვრობ, განქორწინებების მიუხედავად ოჯახი დღემდე ითვლება ნორმად. არიან თუ არა ადამიანები თანამედროვე სამყაროში უფრო მეტად მიდრეკილები მარტოობისკენ? წარსულში, როდესაც ადამიანები ოჯახებს ქმნიდნენ, ითვლებოდა, რომ ისინი ერთად უნდა ყოფილიყვნენ ცუდი და კარგი დღეების განმავლობაში. დღეს ჩვენ მოთმინება არ ვყოფნის, რომ ცუდ დღეებს გავუძლოთ და მათგან გაქცევა გვირჩევნია. მნიშვნელოვანი ფაქტორია ეკონომიკური სტაბილურობაც. ქალებსაც და კაცებსაც შეუძლიათ იმუშაონ, ჰქონდეთ შემოსავალი. იქნებ ამიტომ რჩებით მარტოები, ვართ ბევრი ადამიანის გარემოცვაში, მაგრამ აბსოლუტურად მარტო. შემდეგი კითხვა გლობალიზაციის ეპოქას ეხება. ამ ეპოქაში განსაკუთრებით გაძლიერებულია ნაციონალური სენტიმენტები. არის თუ არა ის მხოლოდ კონკრეტული ქვეყნების პრობლემა? მე მგონი, ეს ძალიან მასშტაბური პრობლემაა. მიიჩნევა, რომ პატარა ქვეყნებში ნაციონალური გრძნობები უფრო ძლიერია, ვიდრე დიდ ქვეყნებში. თუმცა, თუკი თქვენ დააკვირდებით, როგორ ექცევა ამერიკა თავის უმცირესობებს, მიხვდებით, რომ დიდ ქვეყნებში ცხოვრება გამოსავალი არ არის. ავიღოთ მაგალითად ჩინეთი, როგორ ექცევა მუსლიმ მოქალაქეებს ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთში. მათ უმეტესობას ეგრეთ წოდებულ გამოსასწორებელ საკონცენტრაციო ბანაკებში ათავსებენ. იგივე შეგვიძლია ვთქვათ რუსეთზეც, რომელიც ყოველთვის უქმნის სხვადასხვა ტიპის პრობლემას უმცირესობების წარმომადგენლებს. ეს არის თავდაცვითი მექანიზმი გლობალიზაციის მიმართ. მათ ეშინიათ იმ ძალების, რომელსაც ვერ აკონტროლებენ, წინ ვერ აღუდგებიან. ჩემი პირადი აზრით, აქ მთავარ პრობლემას არ წარმოადგენენ უცხოელები. აქ უმთავრესი ტრანსნაციონალური კაპიტალიზმია. როგორ შეიძლება საზოგადოებას დავეხმაროთ ამ სტერეოტიპების დაძლევაში?
ჩემი აზრით, ამისთვის ორი გზა არსებობს. პირველი, ბევრი ისაუბრო მრავალფეროვნების უპირატესობებზე. თქვა, რომ ახალი ადამიანები გულისხმობენ ახალ ტრადიციებს, მუსიკას, კერძებს და ეს სალსახად დადებითი მოვლენაა. არსებობს კიდევ ერთი საშუალება. კაცრად განსაზღვრო, რისი უფლება შეიძლება ჰქონდეს შენს ქვეყანაში ჩამოსულ ადამიანებს. მაგალითად, ნორვეგიაში გენდერული თანასწორობის იდეა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქალებს და კაცებს ჩვენ ერთნაირი პატივისცემით ვექცევით. შესაბამისად, ჩემს ქვეყანაში მყოფ მიგრანტებსაც ამას ვთხოვთ. ვაფრთხილებთ, რომ ქალები აქ თავისუფლები არიან და მათ აქვთ არჩევანის უფლება. ეს ალბათ პრობლემის მოგვარების მთავარი საშუალებებია. ჩემი ბოლო კითხვა ანდერს ბრეივიკის შემთხვევას ეხება. შეიძლება თუ არა ეს ფაქტიც განვიხილოთ ნაციონალისტულ ჭრილში? ის ჩვენს ქვეყანაში გაიზარდა და უცხოელებს მომხდარში ვერ დავადანაშაულებ. ის ჩვენ შევქმენით. ბრეივიკის შემთხვევაში ნაციონალიზმის უკიდურესი გამოხატულებაა, ნაციონალიზმის, რომელიც ადვილად გადაიზრდება ხოლმე ძალადობაში. ამ ყველაფერმა კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ ეთნიკური სიწმინდის შენარჩუნება გამოსავალი არ არის. პირიქით, ასე უფრო მეტ ბრეივიკს მივიღებთ. ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცხოვროთ ეთნიკურ მრავალფეროვნებაში. იქნებ სწორედ ამიტომ უნდა ვიცნობდეთ ანთროპოლოგიას. ეს გვეხმარება ჩვენი თავები სხვა კუთხით დავინახოთ. გავიგოთ უფრო მეტი ადამიანებზე და თანამედროვე სამყაროზე. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და მაგდას გადავხედოთ, მადლობა ამ ძალიან კარგი ვიდეოსთვის. იყო, რა თქმა უნდა, კიდევ იყო ძალიან ბევრი კითხვა, რომლის დასმაც მინდოდა, მაგრამ ნუ ვერ მოახერხეთ ამჯერად, მაგრამ როგორც მან აღნიშნა, უცებლად დაუბრუნდება საქართველოში და მედია მოგვეცემა კიდევ ამის საშუალება. თქვენთან მინდა გადმოვიდა კითხვით, საინტერესოა, რამდად იქნება ეს წიგნი, წინ გადადგმულებიჩი, მაგალითად ამ მეცნიერების პოპულარიზაციისთვის და თქვენ რას ისურვებთ, როგორ შეიძლება მოხდეს მისი სწავლება, როგორ შეიძლება უფრო მეტი ადამიანი, უფრო მეტი ახალგაზრდა და სტუდენტი ჩაერთოს აი ამ დარგში? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ საკუთრივ პროგრამის მიზანიც ეს არის, რომ ეს სახელმძღვანელო რაც შეიძლება ბევრ ადამიანთან იყოს, ასე ვთქვათ, მისული. უპირველეს ყოვლისა, რაც ამ მიმართულებით გაკეთდა, დარიგდა ეს სახელმძღვანელო თითქმის ყველა უნივერსიტეტში საქართველოს ფარფარნებში, რაც ჩვენ გვაქვს, ასევე თითქმის ყველა ბიბლიოთეკაში, რომელიც ასე თუ ისე შეხება აქვს სოციალური ხასიათის მკვლევებთან ან სოციალური მიმართულების სპეციალობებთან. საყურადღებო არის ის, რომ ეს მიმართულება დღეისათვის საკმაოდ პოპულარული ხდება საქართველოში, მის ერთგვარი ალტერნატივაც კი არის. თუმცა მე დავამატებდი, რომ ამ სახელმძღვანელოს ერთი დიდი პლუსი ასევე იმაში მდგომარეობს, რომ ამ სახელმძღვანელოში გამოთქმული მოსაზრებები ან საკითხები ან თემები შეიძლება საინტერესო მხოლოდ ანთროპოლოგიისათვის არ იყოს. ძალიან ბევრი სხვა მომიჯნავე დისციპლინებისათვის შეიძლება საინტერესო იყოს იმ თვალსახედ იმ თვალსაზრისის გაზიარება და თვალ აი მასე შეხება, როგორც ვთქვათ, ანთროპოლოგიას აქვს წარმოდგენილი მაგალითად ჟურნალისტიკისათვის, კერძოდ კულტურული რელატივიზმის, რომ ჩვენ აი ჩემს ჩამოთვლილ მაგალითებში ჩვენ შეიძლება დავინახოთ, რომ ჩვენ ძალიან გამსხვდებით, მაგრამ ამასთან უზარმაზარი რაოდენობის საერთო გვაქვს ყველა იმ ჩამოთვლილ მაგალითთან, რომელიც მე დავასახელე. ასე რომ ეს შეიძლება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყოს. ბატონო რუსლან, ერთი კითხვა კიდე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემასთან დაკავშირებით, არის ის, რომ ხშირად პრინციპში დემოკრატიის ერთ-ერთი ნაკლი ეგ არის, რომ პოპულისტური გადაწყვეტილებები ახასიათებს ხოლმე პოლიტიკურ პარტიებს. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებაც და სხვა ნებისმიერი ორგანოც თავის გადაწყვეტილების მიღების წინ ეყრდნობოდეს კონკრეტულ კვლევებს? მაგალითად, ჩვენ შემთხვევაშიც ძალიან მოიკოჭლებს ხოლმე ემპირიული საფუძველი გადაწყვეტილებების, რასაც იღებენ ხოლმე არამარტო ხელისუფალნი, არამედ ბიზნესებიც კი. მაგალითად, მეჩეთის აშენების თემაში რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჯერ მსგავსი კვლევები ჩატარდეს და გავერკვიოთ საერთოდ რა არის საჭირო და როგორ არის საჭირო. დიახ, გეთანხმებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ყოველ შემთხვევაში ანთროპოლოგის თავისებურება ერთი იმაში მდგომარეობს, რასაც მაგალითად თომასი უსვამს ხალს, არის ის, რომ ანთროპოლოგია ესეთი დარგია, რომელშიც განათლება მიღებული ადამიანი შეიძლება ვერ დასაქმდეს. ესეთი ცოტა ნახევრად ღიმილიანი შენიშნო აქვს, თუმცა ის აზუსტებს, რომ იმიტომ რომ აკადემიური სფერო ამ მიმართულებით ძალიან შეზღუდულია თანამდებობის რაოდენობით, რომელიც შეიძლება უნივერსიტეტში დაიკავოს, მაგრამ ის მიუთითებს, რომ ანთროპოლოგი მიღებული ცოდნა და უნარი იმენად კარგი აქვს, რომ ესენი შეიძლება იყოს წარმოდგენილები ისეთ სტრუქტურებში, როგორიც არის ახლა მაგალითად განვითარების სააგენტო.
სააგენტო, მერია, მუნიციპალური სამსახურები, პარლამენტი, იგულისხმება ნებისმიერი საკითხი, სადაც მათ შეუძლიათ ჩაატარონ კვლევა, მოიძიონ მასალები და ძალიან კვალიფიციური მოსაზრებები ამ მიმართულებით, ანუ იმისათვის, რომ ელემენტარულად გამოიწვიოს მაგალითად სოციალური კონფლიქტი. ან ეს კონფლიქტი ნებისმიერი სახის კონფლიქტის საზოგადოებაში. მე გეთანხმებით, რომ იგივე მეჩეთის თემასთან დაკავშირებით, რომელსაც თქვენ შეეხეთ, ეს საკმაოდ საყურადღებო თემა არის და ამ თემასთან დაკავშირებით ხშირ შემთხვევაში განცხადებები კეთდება უფრო ემოციურ დონეზე, ვიდრე რაღაც კონკრეტულ საკითხებზე მიდის მსჯელობა. ჩემი კვლევის ფარგლებში, რასაც მე მაგალითად მუსლიმურ თემთან დაკავშირებით ვაწარმოებდი, ყოველთვის ხედავდი ერთ რაღაცას, რომ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფები იქნებოდნენ ეს მხარდამჭერებით ოპონენტები, ხშირ შემთხვევაში უფრო ოპონენტები, ერთმანეთის შესახებ ინფორმაციას არ ფლობდნენ და ეს ინფორმაციის არ ფლობა იწვევდა ძალიან ბევრ გაუგებრობას და არასწორ ინტერპრეტაციასთან ერთად არასწორ შეფასებებთან. როგორც თქვენ აღნიშნეთ, სტერეოტიპების არასწორი გამოყენებაც ხდებოდა შესაბამისად და საკმარისი იყო რაღაც დამატებითი ინფორმაციის მიღება, როგორც კი იცვლებოდა დამოკიდებულებები და კიდევ ერთხელ ანთროპოლოგიის ერთი პლუსი მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანს უყვარს ადამიანს გებულობს, რომ ჩვენ მიუხედავად ჩვენი განსხვავებებისა, რომელიც ნამდვილად არის და ეს მნიშვნელოვანია და ეს ჩვენ იდენტობას ასე ვთქვათ განაპირობებს, ასევე არის ძალიან ბევრი მსგავსება. და ამ მსგავსების პატივისცემა აღმოჩნდება, რომ უცებ ყველას ეს აქვს უბრალოდ, ეს რეალურად პრაქტიკაში არის, თუმცა ამაზე აქცენტი არ კეთდება. ამავდროულად კვლევების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი მდგომარეობს იმაში, და ამას კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კვლევა უპირველეს ყოვლისა ეხმარება განსაკუთრებით განვითარების კუთხით იმას, რომ გამოირიცხოს წინასწარ გამოიწვიოს ეს კონფლიქტები, რომლებიც შეიძლება მოხდეს. ეს კონფლიქტები მაინც და მაინც არ არის დაკავშირებული მატერიალურ სარგებლობასთან, რაც შეიძლება მიიღოს კონკრეტულმა ადამიანმა. იქ საჭიროა საკითხის უფრო სიღრმისეული კვლევა და შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ეს მატერიალური კი არ იყოს, არამედ შეიძლება ეს ადამიანი მაგალითად კონკრეტული მიწის საფასურის კი არ მიიღოს, არამედ განათლების მიღების შემთხვევაში, დამატებითი სხვა სამსახურის აღმოჩენის შემთხვევაში უფრო მარტივად დათმო საკუთარი მიზა და საერთოდ არანაირი კონფლიქტი არ გამოიწვიოს ამ პირიქით იქვე დარჩეს დასაქმებული, მაგრამ თუ მსგავსი ტიპის კვლევა არ ჩატარდება, შეიძლება გამოჩნდეს, რომ ადგილობრივი მოსახლე უბრალოდ იმის გამო რომ გაუნათლებელია, ებრძვის რაღაც განვითარების პროექტს, მაგალითად წეწინააღმდეგება რაღაცის მშენებლობას. აი ესეთი დაახლოებით მაგალითად მე ხა შეგნებულად გადავუხვი მეჩეთის თემას, იმიტომ რომ ამიხსნა სხვა მაგალითიდან როგორ ხდება ხშირ შემთხვევაში ერთი მაგალითის წაყვა და არასწორი მიმართულებით, იმიტომ რომ თავიდანვე შეიძლება ის არ იყოს დამყარებული რაღაც კონკრეტულ მოსაზრებებზე, მსჯელობაზე. იგივე როგორც მე ვიცი, ბოლო გადაწყვეტილება რაც სასამართლო მიიღო, ეს არის მითითება იმის შესახებ, თუ შეიძლება დაილაპარაკეთ ერთმანეთში. მედიაციის მნიშვნელობაც ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ჯგუფებს უფრო მეტი საშუალება რომ ქონდეთ ერთმანეთთან აზრი გაცვლა, შესაძლებელი გაცლებით უფრო ნაკლები კითხვა ქონდეთ ერთმანეთთან და საზოგადოებასაც უფრო ნაკლები, ასე ვთქვათ, საზრუნავი ქონდეს ამ მიმართულებით. მე შეიძლება ბატონი თომას ჰილდერიქსენიც ამას აღნიშნავდა, რაც უფრო ჩავკვეცებით, ჩავკეტოთ საზოგადოებები, მით უფრო მეტი ბრეივი კი გვეყოლება და პირიქით რაღაცნაირად უნდა წავახალისოთ ეს მრავალფეროვნება, ანუ გავცვალოთ კულტურა. მნიშვნელოვანია ისევ და ისევ ვთქვათ ანთროპოლოგიის როლი გლობალიზაციის და ნაციონალიზმის ურთიერთმიმართების ურთიერთკავშირის დადგენაში და ასე შემდეგ. და საუბრის ბოლოს კიდევ უნდა გითხოთ აუცილებლად, კვლევების სიმცირესთან ერთად შეგვიძლია აღნიშნოთ პრინციპში სამეცნიერო ნაშრომების და თარგმანების სიმცირეც. რა პრობლემის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს სტუდენტი, რომელსაც არ მიუწვდება ხელი იმ მასალაზე, რომელიც არის ფართოდ გავრცელებული, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ენაზე არ ეძებნება ხოლმე. გასაგებია. მოდით პირველ რიგში ვთქვათ, რომ კვლევების სიმცირე არ არის. კვლევები საკმაოდ დიდი რაოდენობით კეთდება ქვეყანაში და აქ რამდენიმე პრობლემასთან შეიძლება გქონდეს საქმე. ერთი ის, რომ შეიძლება ეს კვლევები რაღაც ხშირ შემთხვევაში არ იცოდეს მეორე რეგიონის წარმომადგენელმა რა კვლევა ტარდება ამ რეგიონში და არის შემთხვევები, როცა ერთი და იგივე კვლევა სხვადასხვა კვლევითი ჯგუფი ახორციელებს და რაღაც პერიოდის შემდეგ აღმოაჩენენ, რომ ეს კვლევა უკვე გაკეთებულია, სულ სხვა ეტაპიდან შეიძლება დაწყებული ყოფილიყო. გეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს კვლევები იყოს ყოველ შემთხვევაში მეცნიერებაში ესეა მიღებული იმ თანამედროვე ტენდენციების ჩარჩოში უნდა ჯდებოდეს, რაც ამ ეტაპზე მეცნიერებას აინტერესებს. და შესაბამისად თუ ესე არ არის საკითხი დასმული, რა თქმა უნდა სტუდენტი, რომელიც უნივერსიტეტში სწავლობს და რომელსაც რაღაც დავალება შეიძლება იყოს საბაკალავრო დონეზე, სამაგისტრო დონეზე ქონდეს, შეიძლება ისეთი კვლევის ფარგლებში წინაშე აღმოჩნდეს, რომ მისთვის საერთოდ საინტერესო არ აღმოჩნდეს კვლევა. არადა დამირწმუნდეთ სტუდენტი, რომელსაც საინტერესო კვლევას მიცემ და ეს კვლევა შეიძლება არ იყოს რაღაც დაკავშირებული უზარმაზარ ხარჯებთან, საერთოდ არ იყოს დაკავშირებული რაღაც უზარმაზარ საველე სამუშაოებთან ხანგრძლივ პერიოდში, შეიძლება იყოს ელემენტარულად ბიბლიოთეკაში სახელმძღვანელოსთან მუშაობა ისევ. აღმოჩინოს ძალიან საინტერესო რაღაცა და საკუთარი თავისთვისაც ეს საინტერესო აღმოჩინოს და მეცნიერებისათვის დარგის განვითარებისათვის ბევრი მნიშვნელოვანი შეკვეს. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობას გადავხდი განათლების სამინისტროს ამ პროგრამის შემოთავაზებისათვის და ის რომ საშუალება არის ითარგმნოს ასეთი ტიპის სახელმძღვანელო, მით უმეტეს რომ მეორე წიგნი ასევე რომელიც ითარგმნა ეხება კულტურის მემკვიდრეობის ეკონომიკას, დონოვან რიპკემას წიგნი, ასევე მე როგორც ვიცი რამდენიმე წიგნი ასევე განიხილება კიდევ რომ ითარგმნოს. საბოლოო ჯამში იმედია ძალიან ბევრი
ლიტერატურა იქნება იმისათვის ნათარგმნი, რომ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სტუდენტებს კონდეთ საშუალება უფრო ხარისხიანი ლიტერატურა გაეცნონ, თუმცა აქვე დავამატებ, საქართველოში წლების განმავლობაში ხორციელდებოდა ძალიან კარგი კვლევები, თუმცა ამ კვლევების ერთი თავისებურება ახასიათებდა ის, რომ განათლების სისტემასთან მის გარკვეული პრობლემებიც იყო. ხშირი შემთხვევაში ძალიან კარგი კვლევა იყო, რომ კვლევა მხოლოდ სამეცნიერო სფეროში რჩებოდა. Თუ ეს კვლევებიც ასევე ან მოხდება ისაც საჭიროც კი არის, რომ მეცნიერება და განათლება ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში იყოს, ჩვენ შეიძლება უფრო უკეთესი შედეგები მივიღოთ მომავალისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ საუბრისთვის. რუსლან ბარამიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ანთროპოლოგი და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი სამეცნიერო სახელმძღვანელოს თარგმნელი, რომელსაც ვესაუბრებოდით ამ დარგის მნიშვნელობაზე, მის განვითარებაზე, პერსპექტივებზე და ასე შემდეგ. მადლობა თქვენ. გემშვიდობები, ჩვენ კი გადავდივართ შემდეგ თემაზე, რომელიც ეხება ბათუმის საავტორო ფილმების მე-14 საერთაშორისო კინოფესტივალს. როდის გამართება კინოფესტივალი, როგორ ხდება ხოლმე მისთვის ფილმების შერჩევა და რას უნდა ველოდოთ ამ ფესტივალისგან? ამის შესახებ გვესაუბრება გიორგი გოგიბერიძე, BF-ის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რამდენიმე დღის წინ გამართა, როგორც ვთქვით, ესეთი ოფიციალური პრეზენტაცია უკვე პროგრამის, ამიტომ შეგვიძლია ვისაუბროთ რა სიახლეებით წარდგება მე-14 საერთაშორისო კინოფესტივალი მაყურებლის წინაშე. საღამშიდობის, მადლობთ მოწვევისთვის. წელს საავტორო კინოს ბათუმის საერთაშორისო ფესტივალი გამართება 15-დან 22 სექტემბრის ჩათვლით, როგორც ისე ყოველთვის იაფი ტარდება სექტემბრის მეორე ნახევარში, კვირიდან კვირამდე. ფესტივალის ხანგრძლივობა არის 1-8 დღე პრინციპში. და რა თქმა უნდა, ფესტივალის ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ყოველთვის ავტორო კინო. ეს არის ლაიტმოტივი ფესტივალის და ვცდილობთ, რომ ამ წლის ყველა საუკეთესო ნამუშევრები ამ მიმართულების კინემატოგრაფისა შევარჩიოთ საძირითად პროგრამებში. სამი საკონკურსო პროგრამა აქვს ფესტივალს, ეს გახლავთ სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმების, სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმებისა და მოკლემეტრაჟიანი ფილმების საერთაშორისო კონკურსი. ანუ სამი კონკურსი არის: საერთაშორისო და სამივე ყავს ცალ-ცალკე ჟიური. პირველი ორი არის ხუთკაციანი შემადგენლობით, მოკლემეტრაჟიანი ფილმებს აფასებს სამი ადამიანი. რით? ყოველთვის ესეც BF-ს საუბრობთ ხოლმე, მანამ სანამ BF-ის კინოფესტივალი დაიწყება, საუბრობთ ხოლმე იმ პრობლემებზე, რომელიც წინაშეც დგას, არა მარტო BF-ი, არამედ ბევრი სხვა კულტურული პროექტი საქართველოში. მაგალითად საუბარია ხოლმე არასათანადო მხარდაჭერაზე, ფინანსურ რესურსებზე და სხვა, რომ როგორ აფასებთ წელს, როგორ წარიმართა ეს მოვლენები და რამდენად იყო ის მხარდაჭერა BF-ის მიმართ, რაც თქვენი აზრით საჭირო იყო. Ну, BF-ის ყველაზე კენეული თემა არის კინოთეატრების სიმცირე. პრინციპში კინოთეატრები მრავლობითია, უნდა თქვა, მხოლოდ ერთი კინოთეატრი, ესეც ძალიან პატარა ბათუმში, სამწუხაროდ ტურისტული ქალაქი ვარ და ერთ-ერთი წამყვანი რეგიონში ტურისტული ქალაქი, მხოლოდ და მხოლოდ ერთი პატარა კინოთეატრია 154 კაცზე თვარჩდება. 150-ში ქალაქში მარტო ტურისტების განმავლობაში განსაკუთრებით იგრძნობა მოკლე ამ პერიოდში, რომ არის ძალიან პატარა, იმიტომ რომ მაყურებელი არის შე შემთხვევაში მას გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე არის თავისუფალი ადგილი ხოლმე კინოთეატრში. დიახ, და ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხშირად გვისაუბრია შესაბამის სამსახურებთან, ქალაქის, მათ შორის მერიასთან. ქალაქს უნდა ქონდეს მუნიციპალური კინოთეატრი, რომელიც არ იქნება ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ კომერციულ კინოზე. ეს იქნება საკუთარი კინოს პროპაგანდა, ეს იქნება უცხოური კლასიკის პროპაგანდა და ასე ზოგადად კინემატოგრაფის პროპაგანდის საშუალება. რამდენიმე კინოთეატრი მაინც უნდა იყოს. ჩვენ ვატარებთ ახალ ფესტივალს, რა თქმა უნდა, ამ წელიწადს კინოთეატრში აპოლო უდბივათ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი კინოთეატრი ფესტივალისა. იმის გამო, რომ სხვა არ არსებობს, ვატარებთ ფაქტობრივად ღია ჩვენებებს ერას მოედანზე, სადაც ძალიან კარგი გარემოა და ბევრი მაყურებელი ამას სწორედ ამას აღნიშნავს, რომ ზაფხულში ღია ცისფრის ფილმი ჩვენება, მაგრამ ბათუმი არ არის ესეთი წინასე პროგნოზირებადი ამინდის ხრივ ქალაქი, რომ აი ხშირად ჩვენები გვიშლის ხელს. და რა თქმა უნდა, საკონფერენციო დარბაზები, სადაც დადება მოკლემეტრაჟიანი ფილმების საკონკურსო ჩვენებები. როგორც ვთქვით, 2019 წლის 1 აგვისტოს ჩათვლით BF-ი იღებს საკონკურსო ჩვენებებისთვის ფილმებს. რამდენად ხდება ხოლმე დაინტერესება თავად რეჟისორების მხრიდან, რომ მათი ფილმი მოექცეს სხვადასხვა საკონკურსო სექციაში და რამდენად ხდება თქვენი თანამშრომლობა მათთან, რამდენად მარტივია თქვა ეს პროცესი და რა უწყვის წინ? თქვენ ადგილობრივ რეჟისორებს გულისხმობთ? არა მარტო. არა მარტო.
და ინტერესებს საკმაოდ დიდია, მინდა გითხრათ, მეგონი შარშან 4000-ზე მეტი ფილმი იყო თლიანობაში, მოკლემეტრაჟიანი, ხატრული და დოკუმენტური ფილმები და საკმაოდ შრომათ ევადია სელექციის პროცესი და საკმაოდ საპასუხისგებლოც, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ნახულობ, უნდა უხსნები ის ისო, თქვათ რა ის გამო ვერღებულობთ რაღაც კონკრეტულ ნამუშევარს. მაგრამ ზოგადად სახელიდან გამომდინარე და კონცეფციიდან გამომდინარე, საკმაოდ უკვე ახსნადია მათთვის, ანუ კინო ფესტივალი, კინოფესტივალი არის ორიენტირებული საავტორო კინოს. ანუ კინემატოგრაფის იმ მიმართულებაზე, რომელშიც განსაზღვრავს ყველაფერს რეჟისორი. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა არის ალტერნატიული ტალღა, რომელიც, როგორც ვიცით, ხელს უწყობს პროექტის განვითარებას, მაგალითად, თუკი არსებობს კინოსცენარი, ამ პლატფორმის საშუალებით შეიძლება უკვე მივიღოთ მაგათაც სრულმეტრაჟიანი ფილმი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც აქვთ იდეები, ინიციატივები და ასე შემდეგ. წელს რამდენად მოხდება მათი მხარდაჭერა ამ პლატფორმის ფარგლებში? ეს უკვე რამდენიმე წელია უკვე არსებობს, VIP-ის ფარგლებში ტარდება კინოსკოლა, შეიძლება ასე ითქვას, მცირე დოზით კინოსკოლა საერთაშორისო. Ну, პირველ ეტაპზე იყო მხოლოდ ქართველები, ახლა დაემატა რამდენიმე სხვა ქვეყანაც, ამათ უშუალოდ კურირებს თინათინ ყაჯრიშვილი და ლაშა ხალვაში, ორივე ძალიან წარმატებული პროდიუსერები არიან და ამათი დახმარებით ეს პროექტი არსებობს. ქართველ რეჟისორებს, ვისაც აქვთ იდეა, სინოფსისი, თემა იმისთვის, რომ უამზადონ სრულმეტრაჟიანი ხატრული თუ დოკუმენტური ფილმი, ზუსტად ამ პროექტის მეშვეობით ახერხებს ამას. ანუ ის მოწვეული ტრენერები აკვალიანებთ ახალგაზრდა რეჟისორებს იმაში, რომ მაქსიმალურად გამოავლინონ და რეალიზება გაუკეთონ საკუთარ შესაძლებლობებს. წელს შეგვიძლია ასე კი ველოდოთ. რა თქმა უნდა, წელსაც ყოველწლიური პროექტია და წელსაც ერთ-ერთი. წელს მე-14-ე ჩატარდება კინოფესტივალი. წელს მე-14-ე ფესტივალია. და საკმაოდ ისეთი ნაწილი გახდა ქალაქის ეს კინოფესტივალი, თუმცა არსებობს მოსაზრება, რომ აინც ვერ მოახერხა ისეთ სახალხო კინოფესტივალად ჩამოყალიბება, რომ აი ყველა ბათუმელის არის თუ არა ეს ფესტივალი და რა აკლია მას იმისთვის, რომ მთელი ბათუმი ელოდებოდეს აი როგორც ოსკარს ელოდებიან, როგორც კანს ელოდებიან მთელი ქალაქი, მთელი წლის განმავლობაში, რა აკლია იმისთვის ამ ფესტივალს, რომ აი ესეთი განცხადება შექმნას ქალაქში? პომპეზურობა და რეკლამა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფინანსებს უკავშირდება. თულა წარმოსადგენია ბევრი სამსახურის წარმოადგენლებისთვის, რომ ფესტივალი არის ძალიან ძვირი სიამოვნება, შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ ეს არის ნამდვილად სახალხო ფესტივალი, თუნდაც იმ პარამეტრების გამო, რაც უკვე ფესტივალს აქვს, არის აბსოლუტურად უფასო. შეუძლია ნებისმიერ სურვილს უფასო და ესოს ნებისმიერ ფილმს. ასეთი მსგავსი ფესტივალი მე პრინციპში უამრავ ფესტივალზე ვერ ნაყოფი და არ მეგულებარს. ოკეი, შეიძლება იყოს უფასო. კერძო სექტორი რამდენად არის რომ ჩართული ამ პროცესში? თქვენ თუ ქონიათ მაგალითად მცდელობა, რომ მათი მხარდაჭერა მოგეპოვებინათ, თუნდაც ისე და ისე ფინანსების რეკლამის კუთხით, ყოფილა თქვათ ასეთი მცდელობა თუ არ არის თქვათ თქვენგან ინტერესი? კერძო სექტორი როგორც ყოველთვის ძალიან ინდიფერენტულია ფესტივალის დაფინანსების თვალსაზრისით. ბევრი მათგანი აკეთებს, რომ არანაირი რეკლამა არ ჭირდება მას, მაგრამ ეს ალბათ უფრო დოტაცია იქნებოდა მათი მხრიდან. ყოველ შემთხვევაში შეიძლება მეტაბამდე არ გამოჩნდა ესეთი მსხვილი ინვესტორი, რომელიც დაიხმარება ფესტივალს და ამით რაღაც პლუსებს დაიწერს თვითონ. ყოველ შემთხვევაში ჩვენი მცდელობა ამ მხრივ მაქსიმალურია, შეიძლება გვაქვს შეხვედრები და პრინციპში ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი საზონაა ზუსტად თავისი გამარი თანხების მოპოვება და ფესტივალის უფრო გამრავალფეროვნება, თუნდაც რეკლამის კუთხით. რამდენად არის ფიაფი რაღაც კონკრეტული გზავნილების მატარებელი ფესტივალი, იმიტომ რომ არის ხოლმე რაღაც თემები აქვს სხვადასხვა ფესტივალს, რა მაგალითად საქართველოს ჩატარებული ბევრი ფესტივალი შეიძლება ყოფილიყო რაღაც ოკუპაციის 100 წლის თავი ან რაღაც რუსეთთან ომის 10 წლის თავი, ან ბევრი რაღაცა სხვადასხვა კამპანიების გაგრძელება და ასე შემდეგ. ჩვენ მედაზვიადი უფრო მასშტაბურად უყურებთ ამას და ასე ვთქვით, რომ გაგებით ვცდილობთ, რომ არ იყოს. პრინციპში თავისთავად გზავნილია უახლესი კინო და კინო პროდუქტები, რომლის ნახვის საშუალება აქვს მაყურებელს, თავისთავად უკვე გზავნილია სხვადასხვა ქვეყნებში. აქ არის წარმოდგენილი უამრავი დოკუმენტური ფილმი. Ну, გარდა საკონკურსო ჩვენებებისა, აქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, დიდოსტატთა კოლექცია, რომელიც წარმოდგენილია ძალიან ცნობილი, უკვე სახელიანი, გავლენიანი რეჟისორების უახლესი ნამუშევრები. ეს თავისთავად უკვე ეცხნობა მაყურებელი სიახლეებს, ისევე როგორც ლიტერატურა, კინოსაც აქვს მსგავსი დატვირთვა. და პლუს ამას არის ქართული პროგრამა, ქართული პანორამა, სადაც წარმოდგენილია ის ქართული ფილმები, რომლებიც არ არიან საკონკურსო პროგრამაში, ან იმის გამო, რომ
გაჭიანურდა მათი ჩვენება ჩვენს ფესტივალზე არის ნაჩვენები შემდგომ რამდენიმე წლის შემდეგ. შეგვიძლია თუ არა მაგათ ერთი ფილმი მაინც ვთქვა, რომელსაც დაელოდება მაყურებელი სექტემბერში უკვე. ეს მაგდას თავისთვის საინტერესოა, მინდა რომ თვითონ ელოდება ბიაფი როდის დაიწყება. Да, შეიძლება ითქვა, ну, თუნდაც გამომდინარე იმიდან, რომ აი წელს კანის ფესტივალზე ძალიან ბევრი ცნობილი რეჟისორი მონაწილეობდა ბოლო უახლესი ნამუშევრების და რა თქმა უნდა კანის ფესტივალი ყოველთვის პრემიერებზე აგებული მთლიანად და ეს ფილმები რამდენიმე კვირის წინ უკვე საპრემიერო ჩვენებით იყო ნაჩვენები. ანუ იგივე ჯარმუში, იგივე ალმოდოვარი და ვარაუდი. ქართული ფილმისადმი იყო ძალიან დიდი ინტერესი. კი ბატონო, აი გვაქვს მუშაობთ მაგ მიმართულებითაც და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შედგება ეს პრემიერა, ქართული პრემიერა ბათუმის კინოფესტივალზე, ზუსტად იმ ფილმზე, რომელ ფილმზეც გაქვთ თქვენ ახლა ფიქრობთ რა. და ერთ-ერთი საინტერესო სტუმარი, რომელთანაც გვაქვს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერსონა იქნება ბათუმის კინოფესტივალზე, ეს გახლავთ პოლ შვედერი, წინასწარი მიმოწერით თანახმარი ჩამოსვლაზე და არის როგორ განვითარდება პრობლემები, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ ბათუმის მაყურებელს ექნება საშუალება პირადად გაისმონ სცენარისტი, რომელმაც დაწერა ტაქსისტი, რომელმაც დაწერა ქრისტეს უკანასკნელი ცხოვრებანი, რომელმაც დაწერა გაავებული ხარი და გახსოვთ ეს ფილმები კინოკლასიკაა და ეს სცენარისტი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დაესწრება ბათუმის კინოფესტივალი. წელს 15-22 სექტემბერს ბათუმში ველოდებით მე-14 საერთაშორისო ფესტივალს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი გოგიბერძე, პასუხობდა ჩვენს კითხვებს, ჩვენ გემშვიდობებით, ხვალდაუბრუნდებით უკვე ახალი თემები და ახალი ჰაშტაგებით. გაგაგზანდებოდით. მადლობა.